Procuratorul și oamenii nu obișnuiți să pună zăc ide ert pirs dau brunde ba mici sinecuti romelii sunt de barios da bătș cunetis teritoriaze. Cine a celus plebistros oriatas at cels mici sinecutis mesa cutres sau că un masajar omochile mac ategorulat most chaves mici sinecutis dat mobat cine a un excent chovasi mas daie mukrnen da batim revit. Agnishun zăgi da tânxda da mici sargeblo ba șarse boli mici sinecuti romelii sunt de barios da bătș cunetis teritoriaze gadasta sahemcipos. Ჩატარებული ხელახალი გამოძიებით კი დადგინდა, რომ დაზარალებულ სრულიად კანონიერად ჰქონდა მიწის ნაკვეთი დარეგისტრირებული და არ არსებობდა მისი ჩამორთმევის რაიმე სახის სამართლებრივი მექანიზმი. Შესაბამისად მიღებული იქნა გადაწყვეტილება მისი დაზარალებულად ცნობის შესახებ და უკანონოდ ჩამორთმეული მიწის ნაკვეთი დაუბრუნდება კანონიერ მესაკუთრეს. Დღეის მდგომარეობით დაზარალებულად ცნობილია 474 პირი, რომელთაც მთლიანობაში დაბრუნებული აქვს ან დაბრუნების პროცესშია 67 მილიონამდე ლარის ღირებულების ქონება. Რაჩეხება გამამართლებელ განაჩენს 122 პირის მიმართ წარდგენილია შუამდგომლობები სააპელაციო სასამართლოებში, საიდანაც 118 პირის მიმართ უკვე გამოტანილია გამამართლებელი განაჩენი. ყოფილი სამთავრობო სტრუქტურების მიერ განხორციელებული იქნა ზეწოლა, რომ დედაჩემის სახელზე არსებული მიწის ნაკვეთი ჩაგვებარებინა, რაც ავასრულე და ჩავაბარე. Ახალი მთავრობის მოსვლის შემდეგ 2017 წელს შემოვიტანე მე განცხადება, რითიც გავასაჩივრე ეს ნაკვეთის ჩამორთმევა, რითიც 2017 წლის მერე მიმდინარეობდა გამოძიება, რომელიც დღეს დამიბრუნეს